ფოტოხელოვანი, რომელიც თავად მოხვდა ჩვენს ობიექტივში. სერაც ნელაძის პირველი გამოფენა, სადაც ყოველდღიურმა ცხოვრებისეულმა კადრებმა კედლებზე გადაინაცვლა. ფოტოხელოვანი ნათია ლომაძის რეპორტაჟი. დიდი მნიშვნელობა აქვს ხალხს, ვის ვიღებ, რა პრობლემები აქვს. რამდენად აისახება თავის პრობლემები თავის სახეზე და გარემოზე. ძირითადად მაინც ხალხს ვიღებ. მის ფოტოობიექტივში ყველაზე ხშირად ადამიანები და მათი ემოციები ჩანს. სოციუმისა და ზოგადად სოციალური პრობლემების გაშუქება გელაძ ნელაძის შემოქმედებაში ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა. რაც უფრო სოციალური პრობლემა დიდია, მით უფრო აისახება სოციუმზე პრობლემა და მით უფრო საინტერესო სიუჟეტი გამოდის შესაბამისად ფირზე. დაგეგმილი ფოტოსესიებისა და კიდევ უფრო მეტი იმპროვიზაციის წყალობით გელაძ ნელაძე თემატური ფოტორეპორტაჟების 10-ობით სერიის ავტორია. ყველაფერი წლების წინ დაიწყო. მაშინაც პერსონების ძიებაში. დროულად ვიღებდი, დავდიოდი ქუჩაში, მერე მოყვა სხვადასხვა სერიები, ნაგავსაყრელი, ფსიქიატრიული ისე პორტრეტებს ვიღებდი, სანამ გადაიღებ ხალხს. ხედავ მაგარი კადრები, შენი განწყობა, შენი განცდები, შენი ემოციები მაგას ყურადღებას აღარ აქცევ. მიდიხარ და იღებ კადრს. განსხვავებული ემოციები და შთაბეჭდილებები ფოტოარქივში ერთ დიდ კოლექციად დაგროვდა და თემატური გალერეაც გამრავალფეროვდა. თუმცა რიგი მიზეზების გამო პერსონალური გამოფენა დღემდე არ ყოფილა. ჩვენთან ცოტა რთულა და შემოქმედებითაც განვითარდა. რთულა და იმიტომ რომ ყიდველი არ გყავს. სამწუხაროდ მეორე ხარისხოვანი არა ინტერნეტ რესურსი. სამწუხაროდ უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი. პირველი ხარისხოვანი უნდა იყოს თვითონ მასალა, დაბეჭდილი მასალა. უნდა გქონდეს დაბეჭდილი, უნდა აკეთო გამოფენები, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ფინანსური პრობლემაა. გელაძ ნელაძის ნამუშევრები, ფოტოხელოვანის აღმოჩენილი გმირები და პერსონაჟები დღეს დამთვალიერებელმა პერსონალურ სივრცეში პირველად შეაფასა. გეგმებზე არ საუბრობს, თუმცა ახალი ტიპაჟების ძიებას ისევ აგრძელებს.